ახალგაზრდობის სააგენტო მუნიციპალური ახალგაზრდობის პოლიტიკის სარეფორმო მიმართულების ფარგლებში შიდა ქართლის რეგიონში გორის მუნიციპალიტეტს ეწვია. შეხვედრაზე ის მთავარი საკითხები და მიღწეული შედეგები იქნა განხილული, რაც სააგენტოსა და საპილოტე მუნიციპალიტეტის თანამშრომლობით გაკეთდა, მათ შორისა მუნიციპალიტეტში ჩატარებული ახალგაზრდების საჭიროებების კვლევის შედეგების განხილვა, რაზე დაფუძნებითაც ადგილზე ახალგაზრდობის სტრატეგიის დოკუმენტი განახლდება. შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა გორის მუნიციპალიტეტში მცირე ახალგაზრდული სივრცის გახსნა იყო, რაც ახალგაზრდების საჭიროებების კვლევის მნიშვნელოვან მიგნებას წარმოადგენს სააგენტოსა და მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლობით. გორის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებისთვის ახალგაზრდული სივრცე გაიხსნება. ამისთვის სააგენტომ პირველადი ტექნიკური აღჭურვილობა და ექსპერტული დახმარება გამოყო, რათა ახალგაზრდული სივრცეების კონცეფცია სწორად და მიზნობრივად დაიგეგმოს. ახალგაზრდული სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად დღეს ვისაუბრეთ მნიშვნელოვან საკითხებზე და მათ საჭიროებებზე, ასევე იმ პროექტებზე, რომლებიც განხორციელდა და უნდა განხორციელდეს. ერთ-ერთი ასეთი პროექტია ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა, რომელსაც აქვს 8 მიმართულება და ყველა მიმართულება მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის. ასევე სოფელ გორში ახალგაზრდული სივრცე მოეწყობა, სადაც ადგილობრივები შეძლებენ საკუთარი იდეების ინიცირებას. ეს არის ახალგაზრდობის სააგენტოს ეროვნული ტურნეს ნაწილი. დღეს უკვე მე7 რეგიონში ვიყავით, რომელიც ემსახურება სამწლიანი რეფორმის, ახალგაზრდული სფეროს სამწლიანი რეფორმის ერთ-ერთ მიმართულებას, სადაც ჰქვია მუნიციპალური ახალგაზრდული პოლიტიკის რეფორმირება თითოეულ მუნიციპალიტეტში. დღეს ვისაუბრეთ იმ კომპონენტებზე, რომლის შემუშავებაც მიმდინარეობს, ვინაიდან მთავარი ამოცანა მთავრობის არის, რომ შეიქმნას ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა, როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე შეიქმნას ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა თითოეული მუნიციპალიტეტის დონეზე.